Preskonferencija gamartis Albanetis saarchevno sistemebis ganvitarebis institutis da organizatsia saarchevno gamchvirelobis damkurablebats, romlebits Gushin Tbilisis mashtabit archevnebis mimdinareobas akurdeboden, mati tkmit protsesi dziritada dakhali sistemis gamoqenebit da mshvid garemashi mimdinareobda. Ugnebi profesionali tanamshromlebit dakomplekteboli qo, amastan mati tkmit sakvad tsrafad moqta ugnebis dakhuridan khmis mitsemis shedegebis gageba, rats achvenebs rom akhali sistema efektianad mushaobs. ჩვენ გქონდა ძალიან პროდუქტიული დღის ეს რიგი. ჩვენ მოვისმინეთ ბევრი განსხვავებული პოზიცია, მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი სიტუაციაა შექმნილი საარჩევნოდ. ჩვენი დელეგაციის მთავარი მიზანია ზოგადად შევაფასოთ ახალი ტექნოლოგიის გამოყენება. ჩვენი წინასწარი შეფასება არის ის, რომ ჩვენ გქონდა წვდომა პრაქტიკულად ყველაფერზე, ყველა ინფორმაციაზე, სისტემასთან დაკავშირებით. ჩვენ გავაანალიზეთ ეს ინფორმაცია. ჩვენ ვიხილეთ ეს სისტემა მოქმედებაშიც გუშინ. ჩვენ ვიცით, რომ ამ ტექნოლოგიის დანერგვისას ხელმძღვანელობდნენ საუკეთესო პრაქტიკით, რაც ნიშნავს, რომ იყო საპილოტო პროდუქტი ამ არჩევნებამდე, იმას, რომ ყველას შეეძლებოდა გაცნობოდა ახალ სისტემას. გუშინ ჩვენ მოვინახულეთ 11 საარჩევნო უბანი თბილისში. ჩვენ ვაკვირდებოდით საარჩევნო უბნების გახსნას, აპარატების მოწყობას. ფიქრობთ, ყველაფერი წარიმართა ძალიან მარტივად. ფიქრობ, ეს აჩვენებს საარჩევნო უბნების იმ თანამშრომლების, მომზადების დონეს, რომლებიც ჩართულები იყვნენ ამ პროცესში. ჩვენ ასევე ვაკვირდებოდით საარჩევნო უბნების დახურვას დღის ბოლოს, რაც ასევე წარიმართა შედარებით სწრაფად და ვფიქრობ, კალანდარეშულმა ოფიციალური შედეგები წარადგინა უბნების დახურვამდე 2 საათზე ნაკლებ დროში, რაც ვფიქრობთ, არის საკმაოდ ეფექტიანი მაჩვენებელი იმის გათვალისწინებით, რაც სხვა არჩევნებზე გვინახავს. არამხოლოდ აქ საქართველოში, არამედ სხვა ქვეყნებშიც. ჩვენ მადლობას ვუხდით ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ღიაობისათვის, ჩვენთვის საჭირო ინფორმაციაზე წვდომის უზრუნველყოფისათვის. ფიქრობ, ეს ძალიან დასაფასებელია. მე ვისაუბრე საარჩევნო უბნების გახსნასა და დახურვაზე, თუმცა თავად ხმის მიცემის პროცესიც მიგვაჩნია იყო ძალიან სწრაფი და ეფექტიანი. იმ საარჩევნო უბნებზე, რომლებიც მოვინახულეთ, თითოეულზე საშუალოდ 1500 ამომრჩეველი იყო. და საშუალოდ ხმა მისცა 800-მა, 850-მა ამომრჩეველმა. და ის ფაქტი, რომ საარჩევნო უბნებზე ხმა მისცა 900-მდე ადამიანმა და არ იყო გრძელი რიგები, სულ მცირე იმ საარჩევნო უბნებზე, რომლებიც მოვინახულეთ, ასევე არის იმის კარგი ნიშანი, თუ როგორ ჩაიარა ხმის მიცემამ გუშინ.